Компания Хаси Сакартвело ассортимент сапартоебс. Компания базарзе 2018 წელს გამოჩნდა და ის სამშენებლო უსაფრთხოებისა და სანიტარული მომსახურების მიწოდებას საქართველოს მასშტაბით ახდენს. Თუ რა სიახლეები აქვს კომპანიას და როგორი არის მოთხოვნა მათ პროდუქციაზე, უფრო მეტი დეტალი ნახეთ ნინი გიგიშვილის მიერ მომზადებულ სიუჟეტში. Bio tualetebi, anelori badisebri ghobeebi, chebirebi, droebiti kibeebi, sartulebis datsva, portabeluri sashkhapeebi. Samshenebla usaptkhoebisa da sanitaruli momsakhurebis mimtsodebeli kompaniya Hasi Sakartvelo assortiment sapartoebs. Kompaniya bazarze 2018 წელს გამოჩნდა და მომხმარებლებს მთელი ქვეყნის მასშტაბით სამშენებლო ობიექტებისთვის და ღონისძიებებისთვის საჭირო ინვენტარის ფართო სპექტრს. Ამასთან მომსახურებას სთავაზობს. 2018 წელს, როდესაც დავიწყეთ ბიზნესი, 60 ბიოტუალეტით დავიწყეთ. Თუმცა პერიოდულად გაქირავების და შესაბამისად უმატებდით რაოდენობას. ამ ეტაპზე უკვე 400-ზე მეტი ბიოტუალეტი გვაქვს. ნაწილი აქ დგას და ნაწილი 200-ზე მეტი უკვე გაქირავებულია. Hasi Sakartvelo ბაზარზე თავის დამკვიდრება უმაღლესი ხარისხის პორტაბელური ბიოტუალეტებისა და ხელსაბანების გაქირავებით. Ამასთან მასთან დაკავშირებული შესაბამისი მაღალი ხარისხის მომსახურების შეთავაზებით დაიწყო. მიმდინარე წელს კი გაზრდილი მოთხოვნიდან გამომდინარე Hasi Sakartvelos ახალი პროდუქტი, კერძოდ დროებითი კიბეები დაემატა. ეგ არის სრულიად ახალი პროდუქტი ქართულ ბაზარზე, დროებითი კიბე, რომელიც არის უჟანგავი ფოლადის, რომელიც იკეცება აგრეთვე და ხდება ბილიკად გამოყენება სამშენებლო ობიექტებზე. ამ ეტაპზე გამოიყენება ხის კიბეები, რომლებიც სტანდარტებს ვერ აკმაყოფილებს. Ამასთან სიახლეა ამერიკული წარმოების პორტაბელური საშხაპეები, რომელიც იმპორტირებულია და საქართველოში იწყობა. საშხაპეებს აქვს ცივი და ცხელი წყლის მიწოდების ფუნქცია. აღნიშნულ პროდუქტს ძირითადად გამოიყენებენ სამშენებლო კომპანიები, ფაბრიკა-ქარხნები და სამხედრო წვრთნებისას, რათა განსაკუთრებით ზაფხულში დაცული იყოს თანამშრომლების სანიტარულ-ჰიგიენური ნორმები. Რამდენიმე ათეული წელია მსოფლიოს განვითარებულ და განვითარებად ქვეყნებში ბიოტუალეტები ფართოდ გამოიყენება მრავალფეროვანი საჭიროებებისთვის, როგორიცაა სამშენებლო და ინფრასტრუქტურული ობიექტები, კულტურული ღონისძიებები, ავტოსადგომები, ბლოკპოსტები, აეროპორტები და ღია სივრცეებისთვის განკუთვნილი ხალხმრავალი ადგილები. როდესაც დავიწყეთ ეს ბიზნესი, საკმაოდ არ იყო ბაზარი გაჯერებული, სანიტარული ნორმები არ იყო დაცული დაუშვათ მაგალითად სამშენებლო ობიექტებზე. ბიოტუალეტების შემოსვლამ ამ ბიზნესის დაწყებამ ეს პრობლემა, ასე ვთქვათ, მოაგვარა. აღსანიშნავია, რომ მსგავსი ტიპის პროდუქტები და მომსახურება ბოლო ათეული წელია რაც გამოჩნდა ქართულ ბაზარზე. მის პოპულარიზაციას ხელი შეუწყო როგორც შრომის უსაფრთხოებასთან დაკავშირებულმა რეგულაციების გამკაცრებამ და მათთან დასავლურ სტანდარტებთან დაახლოებამ, ასევე საზოგადოებრივი ცნობიერების ამაღლებამაც. აქტივობა საკმაოდ გაზრდილია ბოლო წლებში და ეგ ჩემი აზრით დაკავშირებულია იმ ახალ რეგულაციებთან, რომელსაც სახელმწიფო ახორციელებს, ანუ დღითი დღე იზრდება თუნდაც სამშენებლო ობიექტებზე რეგულაციები, იმატებს რეგულაციები, ხდება მათი მონიტორინგი. კომპანია ჯამში 17 ადამიანს ასაქმებს. პროდუქციის იმპორტი ძირითადად ევროკავშირის ქვეყნებიდან, ასევე ამერიკის შეერთებული შტატებიდან ხორციელდება. Hasi Sakartvelos პროდუქცია ნახევარფაბრიკად მდგომარეობაში ჩამოაქვს, რის შემდეგაც ადგილზე ხდება მისი აწყობა. ძირითადად ვემსახურებით კერძო კომპანიებს, სამშენებლო კომპანიებს, დაახლოებით 60 სამშენებლო კომპანია არის ჩვენი კლიენტი, დაახლოებით 30 ივენტ კომპანია არის ჩვენი კლიენტი, თუმცა ასევე აქტიურად ვემსახურებით სახელმწიფო ორგანოებსაც, იქნება ეს მერია, იქნება ეს თბილისის სატრანსპორტო კომპანია. Უკვე შეიძლება თამამად ითქვას, რომ ძალიან მოკლე პერიოდში კომპანიამ ბაზარზე თავი დაიმკვიდრა. ის ბაზარს აწვდის იმ პროდუქტებს, რომლებიც აუცილებელია როგორც ჰიგიენური ნორმების დაცვისთვის, ასევე უსაფრთხოებისა და საზედამხედველო მოთხოვნების თვალსაზრისით. გაზრდილმა მოთხოვნამ განაპირობა ის ფაქტი, რომ Hasi Sakartvelo ახალი პროდუქტების დამატებას კვლავაც გეგმავს.